მოგესალმებით, ჩემო კარგებო. მოკლედ დღეს მსურს ჩავწერო რევიუ ჩემს ყველაზე ფავორიტ ფილმზე. ვიცი, სოფლიოში უამრავი საუკეთესო ფილმი არსებობს. შეგვიძლია ვიდეოთ მთელი ცხოვრება, რომელი ფილმი ჯობია ყველას, მაგრამ რაც უფრო მეტად გემატება ასე კი ხვდები, რომ ყველას საკუთარი გემოვნება გააჩნია, ყველასთვის რომელიღაც ფილმი დგას სულიერ მდგომარეობასთან ახლოს, რომელიღაც ფილმი უფრო მეტად გამოხატავს მისთვის სასურველ ემოციებს და ასე შემდეგ. ჩემთვის ზუსტად ეს ფილმია ასეთი. საიდუმლო მათვალებში El Secreto de sus Ojos, The Secret in Their Eyes. ძალიან მიყვარს ეს ფილმი, მე მგონი ჩემს სამეგობროსთან ვაყურებინე და ყველას ძალიან შეუყვარდა ეს ფილმი. არაერთხელ მაქვს ასე ვთქვათ დარევაჩებული ეს ფილმი და ყოველ ჯერზე ხომ იცით ახალი დეტალებს რომ ამჩნევ ადამიანი და ზუსტად ამ მომენტში ვეთანხმები კაფკას რომ ანუ სისულელე არის როდესაც გჯერა რომ ყველაფერი იცი რადგან ადამიანი მთელი ცხოვრება სწავლობ ვინც ფიქრობს რომ ყველაფერი იცის სულელის გარდა არავინ არა. სწორედ ასე ჩემი მეგობრებო ძალიან საინტერესო სიუჟეტი აქვს და მინდა ერთი წინადადებით ასე ვთქვათ თან დაგასპოილეროთ და თან არ დაგასპოილეროთ. მოკლედ დოსტოევსკის დანაშაული და სასჯელიდან ალბათ ყველას კარგად მოგვეხსენება ერთ-ერთი ძალზე ძვირფასი ფრაზა იზოლაცია ჩემთვის არაფერია რადგან მთელი ცხოვრება მარტო ვიყავი. ეს ფრაზა მოდი შემოატრიალეთ, ოღონდ სრულიად სხვა მნიშვნელობა მიენიჭეთ და სწორედ ამ ფილმის მთავარ არსს ჩაწვდებით. დასასრულს და მთელ პლოტ ტვისტს. მოკლედ ვითარება ხდება არგენტინის 70-იან წლებსა და 90-იან წლებში და პარალელურად მიმდინარეობს ეს მოვლენები, რაც სიუჟეტს უფრო და უფრო მეტად საინტერესოს ხდის და ყოფილი გამომძიებელი, ასე ვთქვათ, რომელიც გადაწყვეტს, რომ წიგნი დაწეროს, ბრუნდება თავის ქალაქში, რომელიც დაატოვებინეს, ასე ვთქვათ, იმ ოცნებებით სავსე რეალობას იხსენებს, რომელიც ახალგაზრდობაში ჰქონდა და რომელიცაც უარი ათქმევინეს. და ჩემი აზრით ძალიან გულდასაწყვეტია ეს. და ალბათ ეს თვითონ ადამიანის შინაგანი ფსიქოლოგიიდან მოდის თვითონ წარმოებიც, მაგრამ ამ ფილმის რეჟისორმა და სცენარისტი, რომელიც ერთადერთი პიროვნება იყო, თვითონაც განცხადა, რომ რაც უფრო მეტად ემატებოდა ასაკი, სულ უფრო მეტად ხდებოდა, რომ ქონოდა დროში უკან დაბრუნების საშუალება, რას ეზამდა 20 წლით ადრე, იგივენაირად მოიქცეოდა თუ სრულიად შეცვლილდა მის ცხოვრებას. რა თქმა უნდა, ადამიანები ამას ძალიან ხშირად ფიქრობენ, მაგრამ თუ კი იფიქრებ ამდენად წარსულზე, 1000 წარსულში მოხვდებით არც ერთ მომავალში, სწორედ ეს ფრაზა მიყვარს აქედან ყველაზე მეტად. ასევე მიყვარს ძალიან ერთი ფრაზა, მაგრამ, სიტყვა მაგრამ, როგორი ბოროტი სიტყვა, მაგრამ. მაგალითად გიყვარს მაგრამ. არ არის სერიოზული მაგრამ. იქნები მაგრამ. ყველაზე მეტად ბოროტი სიტყვა, რაც კი არსებობს, რადგან 1000 მაგრამში ხარ და ბოლოს არც ერთში არ გამოდიხარ საბოლოო ჯამში, არ გიხდება რაც გსურს, ასე ვთქვათ და ძალიან კარგად ჩაგზავნე მთელი თავის სათქმელი. ვიცი, ფრაზებით სურს ვაახსნა ფილმი, მაგრამ იმდენად ლამაზად არის მეტაფორულად გადმოცემული, იმდენად შემაყვარა თავიდანვე თავი ამ ფილმმა, რომ არ შემიძლია რომ ამ ფრაზებზე არ ვისაუბრო. ჩემთვის ეს ფრაზები არის ყველაფერი და წერილი საით არის გადმოცემული, რა თქმა უნდა, ეს გამომძიებელი, რომელიც აღმოაჩენს, რომ რა თქმა უნდა მწერლობა უნდა და ბოლოს ყველა თავის ოცნებაზე აიტყოს უარს, რადგან ისევ მაგრამს უბრუნდებით სიტყვას. რა აჯობებს? გაუშვა ის წარსული თუ დარჩემს წარსულში და ყველაზე მეტად ისევ ერთ კრუგზე დავდივართ. ასე ვთქვათ, პარჩამოვკი ჯონ ვეინზე პოსტები მქონდა ისედაც და ძალიან საინტერესო შურისძიების ჟანრების ფილმები აქვს გადაღებული ვოქს და ვეინი და კლინტ ისტვუდი კიდევ ერთ-ერთი დიდებული მსახიობი კიდევ სხვა ფილმებში
თამაშობენ შესანიშნავად ამ revenge ფილმებში. ტარანტინო ხუცალკე გენიოსია და ძალიან მომწონს ის ფაქტი, რომ ოსკარი სწორედ ალმოდოვარმა და ტარანტინომ გადასცეს დიდებულ ფილმს. ძალიან რაღაცნაირი მომენტი იყო, რომ მათაც ხაროდათ თვითონ ამ ფილმის შემქმნელსაც და რაღაცაც გაგიხარდებოდა, რომ შეხედავდი. ეს არის შურისძიების ფილმი, სადაც ხვდები, რომ შენ კარგავ იმ შენ სურფას დროს, რაც შეგეძლო სრულიად სხვა მხრივ და სხვა ნაირად გამოგეყენებინა შენი ოცნებების რეალიზების ძვირფას დროს, კარგავ იმ შურისძიებაზე, იმ წყენაზე ფიქრით, რომელიც მოხდა, რომელსაც ვერ დააბრუნებ. და რა თქმა უნდა კორუფციასაც რომ მქონდა ადგილი, ეს ყველა ეს სამწუხაროა. ამას ვერ შეებრძოლო მთავარი პერსონაჟი, მაგრამ ხვდება ბოლოს, რომ ის ძვირფასი დრო არ უნდა დაეკარგა. ის როგორ იცხოვრა 25 წელი სრულიად არაფერში. მიყვარს ეს ფილმი.